ტროტუარზე მივდივარ. ამოდი ტროტუარზე, ტროტუარზე. იყა იქ როიყავით, ვიყავით ანტლების სამინისტროში, სადაც სამოქალაქო საგნების ერთ-ერთი ბოსი გაიჩითა, ბოდიში თამ სიტყვისთვის, ანუ შეხვდა ბოსი მეთვალყურე, რომლის ხელშიც გაიარა ყველა ამ საგნებმა, რომელმაც ჰომოსექსუალიზმი არ გიპასუხა, რომ ცოდვა. რა თქმა უნდა, არც იმაზე არაფერი არ გითხა, თუ რატომ გამოფინეს თავიანთ საიტზე ვატარებენ კონკურს LGBT მიღებლობაზე. ეს ამაგივად აღსკოცდნენ იმაზე, რატომ თვლით ჩვენ მათ წრებად, ნომერ პირველ წრებად ჩვენი შვილები. მე დამცინავად ერთ-ერთი განათლების სამინისტროს ერთ-ერთი წარმომადგენელი დამცინავად მეუბნებოდა, რომ რატო ნერვიულოფო? მე ვთქარი, ნერვიულობ კიდევაც და კანკალებ კიდევაც. ისე თემას ეხებათ. ეხა რაც გაიგე. ბაკატის გარეშე. ბაკატის გარეშე ვერ მიხვდება ხალხებს. როგორ უნდა მისდნენ ეხლა? არის მისკუან დაკეტილია. ა სიგნალი. ო, ო. ამი გამოც.